მოგესალმებით. განვაგრძობ ქსოვის გაკვეთილებს. სანამ დავიწყებდე, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ ვიდეოს ჩემს არხზე. დავიწყოთ.
ქსოვის ვიდეო გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. Ну დაიზარებთ და ვიდეოს ქვემოთ დააფიქსირეთ მოწონება. გამოხატეთ თქვენი აზრი, რომელიც შემთთვის იქნება ერთგვარი სტიმული, რათა სულ უფრო და უფრო საინტერესო და სრულყოფილი გავხადოთ ჩემი არხი. მომავალ შეხვედრამდე.